რატომღაც ყოველთვის მეგონა, რომ ეს კორექტირება შევიტანე მესამე კურსში, ქვედაბოლოების კურსში. Magram ეხლა ვნახე რომ არ არის შეტანილი, ამიტომ ეხლა შევიტან. Ეს არის თარგი წინა სლოპერის, ქვედაბოლო სლოპერის და უკანა ქვედაბოლო სლოპერის. Და როგორ გამოყავს ტრაპეცია. Ესე იგი, დართიდან, აი აქედან, ჩამოხაზეთ სწორად. Nebis არ აქვს მნიშვნელობა რომელი ფეხიდან გააკეთებთ ჩამოხაზვას. Თავარია რომ სწორად ჩამოხაზოთ. Აი ასე. Აქ ვაკეთებთ ერთ ჩამოხაზვას, აქ ვაკეთებთ ორ ჩამოხაზვას. Აი ასე. Და ეხლა უნდა გავჭრათ. Ნახეთ. Აი ეს ჩაჭედით აი ასე. Ესეც ჩაჭერით. აქაც ჩაჭერით. Აი ასე. დართის სიღრმის ბოლომდე ადით. Აი ასე. Ეხლა ჩაჭრა გააკეთეთ. Არ აქვს მნიშვნელობა რომელ ფეხთან ჩაჭრით. Ისე ჩაჭერით რომ აქ დატოვეთ ცოტა რომ ეს ვამოძრაოთ. Ეხლა დახურეთ ეს დართი, ნახეთ. Აი ესე დახურეთ დართი. Აი ასე. აქაც ვაკეთებთ იგივეს. ჩაჭერით ერთი ფეხი. Აქაც ჩაჭერით ერთი ფეხი. აი ასე. აქაც დახურეთ დართი. Akaç da xuret dart. Ay as. Aseve şegizliat sanam darts da xurat. Es jer da regulirot da şemdek da xurot darti. Ekhla da ushvat tu gindat ufro gashlili. Upro gashlili rom kondet, anu trapezia ari standardoli, es ari standardoli, an kide tu upro gashobuli gindat, shegizliat es chaçrat, ekhla ogon bolus datovet chota da shegizliat upro metad gaxsnat. Akats da akats, ogon ramdesats ak gaxsnit, imdeni unda gaxsnat akats rom balansi shenarchundes. Da daushvat ar iqos უკანა ნაწილი უფრო გაშლილი, ამ პერიოდით უფრო ვიწრო და წინა უფრო გაშლილი, ან უფრო ვიწრო. Ანუ ერთნაირად უნდა გადანაწილდეს. Თუმცა ხანდახან არის ქვედაბოლოები, წინ არის სწორი და უკან, ანუ ეს უკვე დიზაინია და ეს უკვე პირადი გემოვნების ამბავია. Აი ესე გააკეთეთ ტრაპეცია. Ანუ სლოპერის თარგი, ქვედაბოლო სლოპერის თარგი ტრაპეციად გადააკეთეთ აი ასე. Დართები უნდა დავხუროთ აუცილებლად, რადგან დართებს თუ არ დავხურავთ, წელში მივიღებთ სხვაობას, ანუ დიდი გვექნება. Და შემდეგ უკვე შეგიძლიათ სათავის გაკეთება და ასე შემდეგ.